ცოტაც და ვეღარ მიხილავთ. კიდევ ცოტაც და მიხილავთ, რადგან მე მამასთან მივდივარ. რამდენიმე მისმა მოწაფემ ერთმანეთს გადაულაპარაკა. ამას რას გვეუბნება? ცოტაც და ვეღარ მიხილავთ. კიდევ ცოტაც და მიხილავთ, რადგან მამასთან მივდივარ. ასე ლაპარაკობდნენ. ამას რას ამბობს ცოტაცო? არ ვიცით რას ამბობს. მიხვდა იესო, რომ უნდოდათ მისთვის ეკითხათ და უთხრა მათ. იმიტომ ეკითხებით ერთმანეთს, რომ ვთქვი ცოტაც და ვერ მიხილავთ და კიდევ ცოტაც და მიხილავთ მეთქი. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. იტირებთ და ივალალებთ. წუთისოფელი კი გაიხარებს. თქვენ დამწუხდებით, მაგრამ თქვენი მწუხარება სიხარულად იქცევა. დედაკაცი მშობიარობისას წუხს, რადგან მისი ჟამი დადგა, ხოლო ბავშვს რომ შობს, სიხარულისგან აღარ ახსოვს ტანჯვა, რადგან ადამიანი იშვა წუთისოფელში. თქვენს დამწუხრებულნი ხართ ახლა, მაგრამ კვლავ გიხილავთ და გაიხარებს თქვენი გული და თქვენს სიხარულს ვეღარავინ წაგართმევთ. იმ დღეს არაფერს მკითხავთ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რასაც თხოვთ მამას ჩემი სახელით, მოგცემთ თქვენ. აქამდე არაფერი გითხოვიათ ჩემი სახელით. ითხოვეთ და მიიღებთ, რათა თქვენი სიხარული სრულყოფილი იყოს. ამას იგავებით გელაპარაკებოდით, მაგრამ მოდის ჟამი, როდესაც აღარ დაგელაპარაკებით იგავებით, არამედ პირდაპირ გაუწყებთ მამის შესახებ. იმ დღეს შესთხოვთ ჩემი სახელით, ამიტომაც არ გეუბნებით, რომ მამას ვთხოვ თქვენთვის. ვინაიდან თვით მამას უყვარ ხართ, რა კი მე შემიყვარეთ და ირწმუნეთ, რომ ღვთისგან გამოვედი. მამისგან გამოვედი და წუთისოფელში მოვედი. კვლავ ვტოვებ წუთისოფელს და მივდივარ მამასთან. მისმა მოწაფეებმა უთხრეს. აჰა, ახლა პირდაპირ ლაპარაკობ და არავით არ იგავს არ ამბობ. ახლა ვიცით, რომ ყველაფერი იცი. არ გჭირდება, რომ ვინმე მკითხოს. ამის გამო გვწამს, რომ ღვთისგან გამოხვედი. მიუგო მათ იესომ. ახლა გწამთ? აჰა, მოდის ჟამი და მოვიდა კიდეც, როცა ყველა სათითაოდ გაიფანტება. მე დამტოვებთ, მაგრამ მე არა ვარ მარტო, ვინაიდან მამაა ჩემთან. ეს იმიტომ გითხარით, რომ მშვიდობა გქონდეთ ჩემში. წუთისოფელში ჭირი გექნებათ, მაგრამ გამაგრდით. მე ვძლიე წუთისოფელს.